რუსულ თემას გავაგრძელებ, ძალიან ძალიან რადგან მოხვდათ გულზე. გიორგი კანდელაკი გამოდიოდა აქ, რომელიც ძალიან კარგი იქნებოდა აქ უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ მინდოდა მიმემართა, მაგრამ იმედია გადაცემთ. ეს არის ადამიანი, რომელმაც 2008 წელს აგვისტოს ომიდან რამდენიმე თვეში მხარი დაუჭირა რეზოლუციას, სადაც ეწერა, რომ ქართულმა სამხედრო ძალებმა დაიწყეს შეტევა ცხინვალს და კასეტური ბომბები დაბომბეს. რაღაზე ვილაპარაკოთ ახლა ამის შემდეგ. ეს რუსული თემა თქვენი. ბევრი მტკიცებულებები საჭირო არ არის. ეხლა რაც შეეხება ტყუილებს, თუ შეიძლება დრო დამიმატეთ, რასაც მართმოს თალბატონი თინა შემდგომში. ეხლა რაც შეეხება ტყუილებს, სამწუხაროა, რომ საქართველოს პარლამენტში მართლაც ამდენი ტყუილი ისმის და დავით ახმე ასევე ბატონ გიორგის, მაგრამ დღევანდელი დღე ეს კონკრეტული მონაკვეთი დღევანდელი დღისა შეეხება ინტერპელაციას ნაციონალური მოძრაობის მიერ დასმულ კითხვას. გამოვიდა მომხსენებელი, დარწმუნებული ვარ, რამდენიმე დღე იმუშავეს ამ თემაზე ნაცებმა, გამორიცხულია ბატონი რომანი თავის მარტო არ გადაწყვეტა ხა როგორ მიეყენებინა ზიანი პრემიერ გახარისათვის, ქართული ეცნების გუნდისათვის, მთავრობისათვის და მოყვა რაღაც. ხუთი წუთის განმავლობაში თქვა რვა ტყუილი. რვა თემა ქონდა, რვავე ტყუილი. ყველა სახასიათო და თავისი რაღაც თვისებები ამ ტყუილს. პირველი, ვერ მოვისმინე ერთ-ერთი ზუსტი პასუხი პრემიერ გახარიასგან. მეორე, თავრობა ერთადერთია, რომელმაც მოქალაქეს არ გაუწია არანაირი დახმარება. ეს ორი არის თავხედური ტყუილი, ბატონო რომან. იმიტომ რომ დღევანდელს რომ თავი დავანებოთ, რაც პრემიერმა მოყვა, დღეს რამდენ ათეულ და ასეულ ათას ადამიანს ჩაერიცხა, წინა პერიოდის განმავლობაშიც ზუსტად იცით ყველაფერი ამის შესახებ, კომუნალურებიდან დაწყებული, რა დახმარებები გაეწიათ მოქალაქეებს. მესამე იყო სამშენებლო კომპანიების ფულის შონის გეგმაზე ისაუბრეთ, გუშინდელ პრეზენტაციას დაარქვეთ, როცა ძალიან კარგად იცით 120,000 ადამიანი რომ არის დასაქმებული, გადაცემის ეფექტი რო არის 1 იმდენზე 120,000 ადამიანზე, რომ 10%-მდე არის ეს სექტორი ქვეყნის ეკონომიკის. ამიტომ ეს არის უსუსური ტყუილი. მეოთხე იყო ივანიშვილი 100 მილიონს, ივანიშვილის 100 მილიონს არჩევნებისთვის ინახავთო. კოვიდ ფონდშია ჩარიცხული ეს თანხა. კოვიდ ფონდშია ჩარიცხული, ეს სულელური ტყუილია. შემდეგი მეხუთე იყო კითხვა. აი ეს ახალი საოცარი ნარატივია. საერთოდ არსებობს ეს ფულიო? საერთოდ თუ აი ამ კითხვის დასმა უკვე თავის თავში მოიცავს ტყუილს იქით რაღაცას. ეს არის გოიმური ტყუილი, ბატონო რომან. მე ირაკლი გეტყვით ხოლმე რაღაცას და გწყინთ. შემდეგი მეექვსე იყო საქართველო არის ყველაზე მოშიმშილე ქვეყანა მსოფლიოში, ყველაზე მეტად ხალხი შიმშილოს საქართველოში. ეს არის ბოროტი ტყუილი. შემდეგი მეშვიდე, საქართველოში კერძო ბიზნესი კვდება. ეს არის მავნებლური ტყუილი. და მერვე თქვენი ტყუილი, მერვე თემა რაც არ შეეხეთ, ეს იყო აქტივისტებზე და ნათესავებზე ლაპარაკობდით. ეს არის რაღაც კიდე, რომელიც გაღმა შედავებითია, ესეთი ტყუილია რაღაც, ესეთი ტრენდი. ეს უგულავამ გააკეთა, 48 მილიონი მოიპოვა და მოიპარა, გაფლანგა და დაურიგა თქვენს აქტივისტებს. მე შემდეგ თქვენმა კოლეგებმა დაამატეს ტყუილები, იქ იყო საუბარი დაგეგმილი სისხლიანი გეგმაო. თალბატონი სამადაშვილი ლაპარაკობდა და კიდევ პრემიერის კინი შვეტა. თქვენმა ლიდერმა აღიარა, როგორ რას აპირებდნენ? ვიცი რომ არ დამასწით წინს ძალიან. შემდეგ მელიამ დაამატა რას აპირებდნენ აღიარება და ბოლოს ოქურაშვილმა დაუწვა ბეჭედი რომ ჩვენ დავაშვებინეთ შეცდომა მსროლელსო. ყველაფერს თქვენ თვითონ ლაპარაკობთ გეგმაზეც, შესრულებაზეც, მიზანზეც, ქმედებაზე და დამდგარ შედეგზე და მაინც სხვისკენ იშვერთ ხელს. ესეც გაღმა შედავება და ყველაზე ამაზრზენი ტყუილი იყო დღეს, რაც მოვისმინეთ თქვენი მხრიდან. ეს მეათე თუ მეთერთმეტე სათვალავი ამერია. ეს იყო ის რომ ნაციონალური მოძრაობის დროს საქართველოს მოსახლეობას და საზოგადოებას ჰქონდა მომავლის იმედი. ეს არის ყველაზე ამაზრზენი ტყუილი, რაც კი შეიძლება საქართველოს პარლამენტში გახმოვანდეს. ეხლა რაც შეეხება გაღიზიანებას, რომელიც ნაცკლასტერის ერთი მიმართულებიდან წამოვიდა, ეს ალბათ არის გუშინდელ მათ 3%-იან რეიტინგთან დაკავშირებული. Ну, რა ვქნათ, 100-ა დაახლოებით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საზოგადოების ადეკვატური რეაქცია არის ის შედეგები, რაც გუშინ დაიდო სხვათაშორის ისეთი ორგანიზაციისგან, რომელსაც არა 30-20-იან 10%-ით აუცილებია მონაცემები, არამედ
2-3% ანი სიზუსტით ყოველთვის დებს ხოლმე. ხოლო რაც შეეხება იმ ქართულ ორგანიზაციებს, რომელსაც თქვენ უკვეთავთ ხოლმე კვლევებს, ისინი ხან 25, ხან 30, ხან 27, ხან 20%-ით ცდებიან ხოლმე მონაცემებს, სულ 100% გვაქვს, 1000 ხوار გვაქვს, 30% შეგეშალოს, 100-ია სულ პროცენტი. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ჩვენ უნდა ველაპარაკოთ ხვალინდელ დღეზე, თუმცა სამწუხაროდ გვიწევს საუბარი იმ მართლა ამაზრზენ მესიჯებზე, რომელსაც გვთავაზობს ოპოზიციის ძალიან დიდი ნაწილი. ზოგი რუსული ნარატივით, ზოგი რუსული საქმით, ზოგი მავნებლობით, მაგრამ რეალობა არის ერთი. შეიძლება ჩვენ არ ვიყოთ იდეალურები. ამაზრისგან შორს ვარ და დარწმუნებული ვარ, ჩვენი ამომრჩეველი არ ფიქრობს, რომ სუპერიდეალურ ხელისუფლებას და გუნდს უჭერს ხარს. მაგრამ ყველამ კარგად ისწავლა და იცი სამ ქვეყანაში კიდე უფრო სწორად რომ თქვა, ვინმეს რომ არ ვაწყენინო რეალურად გარჩევა ბოროტის და კეთილის, თეთრის და შავის, ვინ ვიზე უკეთესია. ამ მავნებლობას სამწუხაროდ ისიც ემატება, რომ არაკომპეტენტურები ხართ. შავი დღისთვის შენახული ფული, რას ქვია, ამას როგორ ლაპარაკოთ? რას ნიშნავს საპენსიო საკირო დაუდგება ადამიანს, შავი დღე დგება მისთვის? საიდან მოიტანეთ ეს მესიჯი, ვინ გასწავლათ? ერთი პიარი იცოდით და იმასაც ვეღარ ახერხებთ, დაალაგოთ მესიჯები. აი, რას აოცრება შავი ერთი საპენსიო ფონდიდან ფულ გააღეთ, ეხა ის ყულაბაო, როგორც პრემიერმა თქვა გუშინ, აი ზუსტად ზუსტი ინტერპრეტაცია იყო. გააღეთ ეხა ის რაღაც ყულაბა, რასაც საპენსიო ფონდი ქვია და დაურიგეთ უკან ხალხს ეს ფული. რას ნიშნავს საიდან მოიტანეთ? ან ევროპის ქვეყნების მაგალითები არიცით, ან პრაქტიკა არიცით, საპენსიო ფონდი როგორ იმართება, რას ნიშნავს ქვეყნის ფინანსური სტაბილურობისათვის, ან რა დროს იხარჯება და ხარჯვა რას ნიშნავს? ხარჯვა სიტყვას რო წარმოეკიდეთ გუშინ, ხარჯვა ნიშნავს, რომ მისე იმ ადამიანს, ვინც დააგროვა სახელმწიფოსთან ან მის კომპანიასთან ერთად, მარტო თვითონ ხო არის, ისიქ 2-2%-ია, ისეც ხო არ უნდა გასწავლოთ, ალბათ იცით, მაგრამ არ გინდათ ამის ცოდნა და ეს ფული უნდა მიეცეს მას საპენსიო ასაკში. შავი დღის დადგომა რას ნიშნავს? ან ამ თემასთან შეხება როგორ შეიძლება? ამ თემას როგორ უნდა ებრძოლოთ? როცა მოახერხა საქართველოს ხელისუფლებამ, რომ ერთხელ და სამუდამოდ ადამიანმა ითვის, რომ როდესაც გავა პენსიაში, მას ექნება ღირსეული შემოსავალი და არა სოციალური დახმარება სახელმწიფოსგან. საიდან მოგდეთ ეგაზრები? ყველა შემთხვევაში ჩვენ შევეცდებით, რომ ყველა მოქალაქემდე მივიდეთ, პრემიერი მშვენივრად ხელმძღვანელობს ამ თემას, შესაძლებლობების მაქსიმუმის ფარგლებში საქართველოს ყველაფერს აკეთებს და დარწმუნებული ვარ, რომ შედეგები აი ამ პრობლემასთან ბრძოლაში, რომელი პრობლემა წარმოშვა კოვიდმა, ესეც კარგად იცით, ეხლა დღეს პრობლემაა, რა თქმა უნდა. არა გვაქვს ის მდგომარეობა ეკონომიკაში, რაც ჰქონდა დაუშვათ ამ კოვიდ ინფექციამდე, მაგრამ პრობლემაა სერიოზული, არა მხოლოდ ჩვენ გვიდგას ეს პრობლემა, მსოფლიოს ბევრ ჩვენზე ძლიერ ქვეყანას უდგას ეს პრობლემა. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ სწრაფი, ეფექტური მენეჯმენტით ჩვენ ამ რისკებსაც მაქსიმალურად შევამციერებთ და აქაც გავიმარჯვებთ. დიდი მადლობა. ამით ამოიწურა კოლეგებო პოლიტიკური ჯგუფების გამოსვლები. პრემიერ-მინისტრს მიმართავ სურს თუ არა დასკვნითი სიტყვა თქვა ამ შეკითხვასთან დაკავშირებით. გასაგებია პრემიერ-მინისტრს. მაშინ პრემიერ-მინისტრის პასუხის შესაბამისად